სათავეში საიდანაც ის წყალი გაჩავდება, დებეტი არ ყოფნის, ბასენში წყალი არ შედის იმდენი. Tu წამოა არის ესე იგი წვიმის დროს თუ წყალი ადიდა და რაღაცა მაშინ შემოა ეს დებეტი ისობა წყალი და თუ არა არის ასეთი პრობლემები კიდევ ტრასა ძალიან ძველი არის რკინის მილები დაჟანგულია ძალიან სკდება ყოველდღიურად აგერ დაბლა კიდევ არის ეს ამოღებული ამოჭრილია ეს რკინის ტრუბა და ჩადებულია პლასმასი მოდის გრაფიკით ჩვენთან 30 წუთი, 40 წუთი აი ასე. Თუ კარგად მოდის, დაუშვათ რა, ნაპორი თუ მოდის, 50 ლიტრა მაინც მოდის სა 60-მდე, რო ამსო ვედრებით. Ოჯახს ბევრი უნდა, რა თქმა უნდა, თან ეხლა სიცხეში უფრო მეტი და ზამთარშიც კიდე რო, მაინც ეხლა აბანო არ ამია, ვისაც ხო სახში ტუალეტები გვაქვს. სტუმრის მოსვლა წარგინან წყლის გულისთვის რო წყალია საჭირო. Ეხლა მანქანამ მაგალითად ხო იყიდება 3 ლარი ღირს წყალი ხო 10 ლიტრიანი. Îți vei să se gîndești că capitolul îți scălie, nu? Îți vei să te obiești am avut de formă, da? A gheho da, îți spui că e trebuie să te nas. Și apare, sunt mine, miram, le-a dat să-i dat, și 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 le-a dat să-i dat, Sistema დაზინებულია, თუმცა მარა აქრო მოდის უკვე აღარ მიდის მოსახლეობაში. ესე იგი ნაშოსი ვერ ძალავს. Პატარა მოტორში თელი მეორე შახტა და ვალე მაგას ახლა ვალე ვერა არ ყოფნის არა.